მიიღე მონაწილეობა საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვაში. ცნობილია, რომ საკმაოდ სოლიდურ თანხას ღებულობენ. Мне ясно, гоня, получим курсатис, асет ицис, ყველამ რო ისინი საკმაოდ სოლიდურ თანხას ღებულობენ. Და ვიღაც ვიღაცის წაკზებით არიან ამ სიტუაციაში გახოვლები. Ასე რომ რეალურ სიტუაციასთან არ არის დაკავშირებული. Так капитус мизези намдилот ара. Ара, уჭერ ხარს ნამდილად. Да რა ისე და თავს ხალხაში და რა საჭირო იყო капитус ვარატ. Ай ხა რომ ისმევიდა ივანიშვილი, ხა მოუნდათ ყოლაფრის გაკეთება, არაცდიან არაფერს. მე სამართლიანად მივაჩინე. ეს ყოლაფერი გადადის უბრალოდ საწყალი ხალხის ხარჯზე გადადის, ესე იგი სამსახურში ვერ დადიან. Ай, როგორ დგომარება ჩავარდება, ესენი თუ მედიკოსი თქვათ გაიფიცება და საოპერაციოს ვერ გაუკეთებს. ისე სამხანელობას ალბათ დამნაშავე არის, რომ აკობამდე არ უნდა მიიყვანო საქმე. იმაში რომ სამართლიანი. ჩვენ არ ვიცით რამდენად კაბალური არის ის ხელშეკრულება, რომელიც მათ მერიასთან დააფორმეს. მაგრამ ჯერა რომ ალბათ კაბალური არის და ბოლომდე უნდა გაიდანო თავის ჩემი აზრით. Გევა გაჩერებაზე ველოდები ავტობუსს. მარშრუტკა რო ყოფილიყო გაყოფოდა სამარშრუტო ტაქსს, მაგრამ არაუშავს გავიჭირო ცოტა. თავარი შედეგი მიიღონ. ისინი ადამიანები არიან, იმათაც ოჯახები ყავთ და უნდა არჩინოთ. არჩინონ და რამდენად ვიცი ძალიან პატარა შემოსავალი აქვს და